რა გინდა აქ? მე რა მინდა თუ შენ რა გინდა? ეორ მე რა მინდა? ეს ჩემი ბარია. შენი ბარი კი არ არის, ჩემი ბარია. რა და საერთოდ რაჭველების ბარია ეს? რათა რომ დაგიწერია ბარი, ბარშიო. ბარი სამი სოფელი გვაქვს რაჭაში, ზემო, შუა და ქვემო ბარი. ე, დაიდა დაბარე, ვინგიშე. ვინ ეკითხება ჩვენ სოფლის დაბარვას? მამოდი რა კაცი არა ხარ? ვერა. დაბარაკი. აბ როგორ დაგაკენო? აი მითხარი, ბარში როგორ დაგაკენო? ბარმენმა ორი უცხოენა მაინც უნდა იცოდეს. ძალიან ბევრი უცხოენა ვიცი მე. არა, მე ვიცი რა შენ შუმერული იცი. მაგრამ მე ისიც ვიცი რა კარტერ შუმერი ფეხსა შემოადგა. რაიცი რა არსებობა. რაიცი. ანუ რა კაცი. ვერ გამოვა, ვერა. იგარ რუსული თარიცი როგორ დაგაკენო? რაიცი შენ მე რა რუსული არ ვიცი. აი ახლა მე ჩემ გოგოებს დავდა. ჩემი მიმტანები და მომტანები არიან და იცოდე. ეგენი მარტო მიმტანები და მომტანები კი არ არიან. გამპანგურებლები არიან. ეგე? აქ ვინმე რამეს თუ დააშავებს, ერთ წუთში გააპანგურებენ აქედან. აი ახლა ნახე რა მოგივიდეს. გოგოებო! აბა ჰე! დაატრიეთ ეს ხეცი აქედან. ამათ წაუყვები. მარუსული არ ვიცი რა. აიც. Рекламная пауза.